პრაფუპადა, თავი მესამე, ხოლოდ ის თუ გაუძღვებოდა მათ. ნაწილი პირველი. სან-ფრანცისკო, 1967 წლის 16 იანვარი. როდესაც ცნობათა ბიურომ ნიუ-იორკიდან მომავალი United Airlines 21 რეისის დაჯდომა გამოაცხადა, 50 ჰიპი, რომლებიც აეროპორტში სვამის დასახვედრად მოსულიყვნენ, ერთად შეჯგუფდნენ და მოლოდინში გაირინდნენ. რაღაც მომენტში ისინი შეშინებულებიც კი ჩანდნენ. წარმოდგენა არ ჰქონდათ რას ელოდნენ ან როგორი იქნებოდა ეს სვამი. როჯერ სეგალი. სან-ფრანცისკოს აეროპორტისათვისაც კი საკმაოდ ექსტრავაგანტულად გამოვიყურებოდით. მუკუნდას ჯადოქარ მერლინს ფერად-ფერადი კუბოკორული მანტია მოესხა. სემს ცხურის ჩალისაგან ნაკსოვი მაროკოული თხელი პალტო კაპიშონით. თავადაც ცხურის სუნი უდიოდა. მე კი ხელით ნამუშევარი თეთრწინწკლებიანი ლურჯი მანტია. იაპონელი სამურაების მსგავსად. კისერზე ყველას გრძელი კრიალუსანი ეკიდა. ტყავის შარვალები, ჩექმები, სამხედრო ფორმები, ადამიანები პატარა, რგვალი მზის სათვალეებით. ერთი სიტყვით, სან-ფრანცისკოს ფანტასმაგორიული სახეები მთელი თავიანთი მშვენებით იყო წარმოჩენილი. ამ ბრბოში მხოლოდ რამდენიმე ადამიანი თუ იცნობდა სვამიჯის. მუკუნდა და მისი ცოლი, ჯანაკი, რავინდრა სვარუპა, რაია რამა. ისინი ყველანი ნიუ-იორკელები იყვნენ. ალენ გინსბერგიც იქ იყო. რამდენიმე დღით ადრე ალენ გინსბერგი ჰუმან ბეინგის ერთ-ერთი ლიდერი იყო გოლდენ გეით პარკში, სადაც 200,000-ზე მეტმა ადამიანმა მოიყარა თავი. ეს იყო სხვადასხვა ტომისა და ხალხის შეკრება, რათა სანამ ხმა ჰქონდათ ეყვირათ, მთელი სულითა და გულით მოელხინათ და მონაწილეობა მიიღოთ მშვიდობის ფერხულში. სვამიჯი ნასიამოვნები დარჩება, თუ ყველა ჰარი კრიშნას იმღერებთ, როდესაც იგი ჭიშკარს მოადგება. აფრთხილებდა ყველას მუკუნდა. ისინი უკვე იცნობდნენ ჰარე კრიშნა მანტრას, სმენოდათ ნიუ-იორკის ჰაიდ პარკში სვამის მიერ წმინდა სახელთა სიმღერის შესახებ. მრავალ მათგანს კი სვამიჯისა და მანტრის შესახებ სტატია წაეკითხა ადგილობრივ არაოფიციალურ გაზეთ ორაკულში. დღეს, ადრიანად, მათ გოლდენ გეით პარკში მოიყარეს თავი. უმეტესობა მუკუნდას მიერ გავრცელებულმა მოსაწვევმა ბარათებმა მოიყვანა და აქ მღეროდნენ დაახლოებით 1 საათის განმავლობაში, ვიდრე მანქანების ქარავნით აეროპორტისკენ გაეშურებოდნენ. ახლა მათ უმრავლესობას მუკუნდას ბარათის საპასუხოდ ხელთნელსაკმეულები და ყვავილები ეკავა. აეროპორტის შენობაში შესულ და ესკალატორით ზემოთ ამავალ SSA-ად ჩამოსულ მგზავრებს საოცარი სურათი გადაეშალათ. მათ დაინახეს მომღერალ ადამიანთა ჯგუფი, რომელთაც ხელში ყვავილები ეჭირათ. ეს ადამიანები გაფაციცებით ათვალიერებდნენ ბრბოს, სადაც არ უყურებდნენ ჩვეულებრივ ფრენისაგან გასავათებულ მგზავრებს, ეძებდნენ იმ ერთადერთ და გამორჩეულ პიროვნებას, რომლის დასახვედრადაც აქ მოსულიყვნენ. უცებ პირდაპირ მათკენ გამოემართა მუქ საფრანისფერ სამოსელში გახვეული სვამიჯი. სვამიჯის გალობის ხმა ჯერ კიდევ აეროპორტის მოსაცდელში შემოსვლამდე მოესმა და სახეზე ღიმილი გადაეფინა. ბედნიერი და გაკვირვებული, იგი დახვედრილ ადამიანთა სახეებს აკვირდებოდა, მაგრამ მხოლოდ რამდენიმე იცნო მათ შორის. იქ კი 50 კაცს მაინც მოეყარა თავი და ეს 50 კაცი ჰარე კრიშნა მანტრის გალობით მანამდე დახვდა, ვიდრე იგი ერთი სიტყვის თქმას მაინც მოასწრებდა. ჰიპები ორმწკრივად ჩამოდგნენ ვიწრო გასასვლელის ორივე მხარეს. სვამიჯის მათ შორის უნდა გაევლო და როცა ახალთაყვანის მცემელთა შორის მიაბიჯებდა, უამრავი იშვერდა მისკენ ხელს ყვავილებისა და საკმეულის მისართმევად. იგი ღიმილით იღებდა ყველაფერს, რანაჩორაკი განზე იდგა და გაკვირვებული აკვირდებოდა ყოველივეს. ალენ გინსბერგი ყვავილების დიდი თაიგულით გამოვიდა წინ და ფაქტივედან და სვამი მოხდენილად გამოართვა იგი. მიღებული საჩუქრები უკანვე დაურიგა ყველას, ვისთანაც ხელის მიწუდენა შეეძლო და ასე გაიარა აეროვაგზალის შენობა. უკან კი ახალგაზრდების ჯგუფი მიჰყვებოდა სიმღერით. ბარგის მისაღებად რამდენიმე წუთით შეყომდა. თვალი მოავლო გარშემომყოფთ და მაღლა აწეული გაშლილი ხელით ანიშნა. უფრო ხმამაღლა ემღერათ. შეკრებილებიც უფრო მეტი შემართებით ამღერდნენ. ამ დროს სვამი მათ შუაში იდგა, ტარს უკრავდა და მღეროდა. შემდეგ მბრძანებლულად ასწია მკლავები და ცეკვა დაიწყო. თან აქეთ-იქით ერწეოდა. აეროპორტის თანამშრომლებსა და ბარგის მომლოდინე მგზავრებში ამ სანახაობამ ერთსა და იმავე დროს გაოცება, წყენა და თავშეუკავებელი სიცილი გამოიწვია. ბარგის მიღების შემდეგ სვამი თავის ამალასთან ერთად ქუჩაში გამოვიდა, სადაც 1959 წელს გამოშვებული შავი კადილაკ ფლიტვუდი ელოდებოდა. სვამიჯი უკან დაჯდა მუკუნდასა და ალენ გინსბერგთან ერთად. მანქანის დაძვრამდე სვამიჯის ღიმილი არ მოშორებია სახიდან და ყვავილებს აწვდიდა ყველას, ვინც იქ მის კრიშნას ცნობიერების დასავლეთ სანაპიროს ქვეყნებში მომტანის დასახვედრად მისულიყო. კადილაკი ეკუთვნოდა ჰარვეი კოენს, რომელმაც ბაუერის სხვენი სვამის გასულ წელს გადასცა განკარგულებაში.
ჰარვეი საჭეს თანჯდა, მაგრამ მძღოლის ქუდის, რომელიც ხსნის არმიის მაღაზიაში შეეძინა, შავი კოსტუმისა და წვერის გამო სვამიჯი მიგი ვერ იცნო. ჰარვეი სად არის? იკითხა სვამიმ. საჭეს თანზეს, უპასუხა მუკუნდამ. აჰ, ეს შენ ხარ? ვერ გიცანი. ჰარვეის გაეღიმა. კეთილი იყოს თქვენი ჩამობრძანება სან-ფრანცისკოში, სვამიჯი. სვამიჯი ბედნიერი იყო. დასავლეთის კიდევ ერთ ქალაქში რომ მოხვდა, თავისი სულიერი მოძღვრის, ფაქტისიდან და სარასვატისა და უფალი ჩაიტანიას მისიით. რაც უფრო შორს მიიწევს ადამიანი დასავლეთისკენ, ამბობდა უფალი ჩაიტანია, მით უფრო მატერიალისტი ხდება ხალხი. თუმცა უფალმა ჩაიტანიამ ისიც განაცხადა, რომ კრიშნას ცნობიერება მთელ მსოფლიოში უნდა გავრცელებულიყო. სვამიჯის სულიერ ძმებში ხშირად გაკვირვებას იწვევდა უფალი ჩაიტანიას ნათქვამი, რომ ერთ დღეს კრიშნას სახელს ყოველ ქალაქსა და სოფელში იგალობებენ. იქნება ალეგორიაა, კითხულობდნენ ისინი. სხვაგვარად რაც შეიძლება ნიშნავდეს კრიშნა ყოველ ქალაქში, მაგრამ ფაქტისიდან და სვამის ღრმა რწმენა ჰქონდა უფალი ჩაიტანიას წინასწარმეტყველებისა და თავისი სულიერი მოძღვრის მითითებებისა. აი ახლა აქ იმყოფება, შორეული დასავლეთის ქალაქში, სან-ფრანცისკოში და ხალხი უკვე მღერის კრიშნას სახელს. ამასთანავე მათ შინებული დახვედრა მოუწყვეს ყვავილებითა და კირტანით. ქვეყნად კი მრავალი ასეთი ქალაქი არსებობს. ტაძარი, რომელიც მუკუნდამ და მისმა მეგობრებმა დააფუძნეს ფრედერიკ სტრიტზე, ჰაით-ეშბერგის რაიონში მდებარეობდა. ნიუ-იორკში მეორე ავენიუზე მდებარე ტაძრის მსგავსად, ადრეც ესეც პატარა მაღაზია იყო ქუშაზე გამავალი ვიტრინით. ვიტრინაზე გაკრულ აბრაზე ეწერა: შრი-შრი რათა კრიშნას ტაძარი. გარდა ამისა, მუკუნდამ და მისმა მეგობრებმა სვამიჯისათვის მეზობლად მდებარე შენობის მეოთხე სართულზე სამოთაღიანი ბინაც დაიქირავეს. ეს იყო პატარა, ცარიელი, კედლებ ჩამოფხავებული ბინა, რომლის ფანჯრები ქუჩას გადაჰყურებდა. ერთგულებითა და ცნობის მოყვარეებით სავსე რამდენიმე მანქანის თანხლებით სვამიჯი 518 სახლს მიადგა ფრედერიკ სტრიტზე და ტაძარში შევიდა, რომლის ერთადერთი მიმართულება კედელზე გაკრული რამდენიმე ზოლიანი ქსოვილი იყო. იგი წინასწარ გამზადებულ ბალიჟზე დაჯდა, კირტანი ჩაატარა, ბოლოს მოკლე სიტყვა წარმოთქვა, რითაც მოუწოდებდა მიეღოთ კრიშნას ცნობიერება. ლექციის შემდეგ იგი ტაძრიდან გამოვიდა, მეორე სადარბაზოში შევიდა და მესამე სართულზე თავის ბინაში ავიდა. მას უკან მიყვნენ არა მარტო თავისი მოწაფეები და თაყვანისმცემლები, არამედ სან-ფრანცისკოს მთავარი გაზეთების, ქრონიკისა და ეგზამინერის რეპორტიორებიც. ვიდრე ერთგულების ადილს უმზადებდნენ, ხოლო რანაჩორა მის ჩემოდანს ხსნიდა, სვამიჯი რეპორტიორებს ესაუბრებოდა, რომლებიც იატაკზე ისხდნენ და შენიშვნებს ბლოკნოტში იწერდნენ. რეპორტიორი: ქვემოთ თქვით, რომ ყველას ეპატიჟებით შეუერთდეს კრიშნას ცნობიერებას. ეს ჰაით-ეშბერგის ბიტნიკებსა და ბოჰემასაც ეხება? სვამიჯი: დიახ, ეს ეხება ყველას. სულ ერთია თქვენ იქნებით თუ ვინმე სხვა. კაცი იქნება თუ ქალი, ნარკომანი, ჰიპი თუ ასე შემდეგ. მაგრამ თუ ადამიანი მოწაფე გახდება, სრულიად სხვა პიროვნებად იქცევა და დაივიწყებს, როგორი იყო უწინ. რეპორტიორი: რა არის საჭირო იმისათვის, რომ ადამიანი თქვენი მოძრაობის წევრი გახდეს? სვამიჯი: არსებობს 4 წინასწარი მოთხოვნა. მე ჩემს მოწაფეებს უკანონო სქესობრივი ურთიერთობის უფლებას არ ვაძლევ. ვუკრძალავ ყოველგვარი გამაბრუებელი საშუალების, მათ შორის ყავისა და ჩაის დალევას, ასევე სიგარეტის მოწევას. ვუკრძალავ ხორცის ჭამას და აზარტულ თამაშებს. რეპორტიორი: ეს მოთხოვნები ელესდის, მარიხუანასა და სხვა ნარკოტიკების გამოყენებაზეც ვრცელდება? სვამიჯი: მე ელესდი ნარკოტიკულ საშუალებად მიმაჩნია. ჩემს მოწაფეებს არც ამის და არც სხვა ნარკოტიკის გამოყენების უფლებას ვაძლევ. მოწაფეებს ვაჩვევ დილით ადრე ადგომასა და აბაზანის მიღებას. დღეში სამჯერ ვიკრიბებით, რათა ღმერთის წმინდა სახელები ვიგალობოთ. ჩვენი მოძრაობის წევრები ასკეტურებიც უნდა იყვნენ. ჩვენ ღმერთის შესახებ მეცნიერებას ვქადაგებთ. ფაქტებიდან და სვამიმ იცოდა, რომ რეპორტიორები ახლაც ჩვეულებრივ არაფერს იწერდნენ მისი ფილოსოფიის შესახებ, მაგრამ შემთხვევით ისარგებლა და შეკრებილთ კრიშნას ცნობიერების შესახებ მოუთხრო. თუ რეპორტიორებს არ ჰქონდათ ფილოსოფიაში ჩაღრმავების სურვილი, მის მიმდევრებს ხომ სურდათ. თანამედროვე ცივილიზაციის უდიდესი შეცდომა, განაგრძობდა სვამიჯი. ის არის, რომ ყველა სხვისი ქონების მისაკუთრებას ცდილობს, თითქოს მისი იყოს. ამიტომ ადამიანებს ხელოვნურად შექმნილ უსიამოვნებათა წინააღმდეგ უხდებათ ბრძოლა. სამყაროში ყველაფრის მესაკუთრე ღმერთია. როდესაც ხალხი მიხვდება, რომ ღმერთია უმაღლესი მესაკუთრე, ყველა ცოცხალი არსების საუკეთესო მეგობარი და ღმერთისთვის მსხვერპლად უნდა შევასრულოთ ყველა საქმე, მაშინ დამყარდება მშვიდობა დედამიწაზე. რეპორტიორების წასვლის შემდეგ სვამიჯიმ საუბარი თავის ოთახში მყოფ ახალგაზრდებთან განაგრძო. მუკუნდამ, რომელსაც იმ დროისთვის თმა და წვერი მოეშვა,
და კისერზე ინიციაციის დროს გადაცმული დიდი წითელი მძივების ასკმა ჩამოეკიდა. სვამიჯის რამდენიმე მეგობარი წარუდგინა. მოუყვა, რომ ისინი ყველანი ერთად ცხოვრობდნენ და სურდათ დახმარებოდნენ სვამიჯის სან-ფრანცისკოელი ახალგაზრდებისათვის კრიშნას ცნობიერების გაცნობაში. მუკუნდას მეუღლემ, ჯანაკიმ, სვამიჯის ჰკითხა, როგორ იმგზავრა თვითმფრინავით. მან უპასუხა, რომ მოეწონა კიდეც, ყურების დაგობებას თუ არ ჩათვლიდა. ზემოდან სახლები ასანთის კოლოფებს ჰგავდა. თქვა მან და ცერითა და საჩვენებელი თითით ასანთის კოლოფის ზომა აჩვენა. წარმოიდგინეთ, როგორ გამოიყურებოდა ეს ყვავილივე კრიშნას თვალთახედვით. იგი ზურგით კედელს მიეყრდნო, აეროპორტში მირთმეული ყვავილსნულები მოიხსნა და მარტო მძივების ხელსაბამი დაიტოვა. ეს იყო უბრალო, იაფფასიანი მძივები შუაში პატარა ზარით. სვამიჯიმ ნამუშევარი ხელში აიღო, შეათვალიერა და ტრიალი დაუწყო. ეს განსაკუთრებული რამაა, იმიტომ რომ სიყვარულით არის გაკეთებული. მიმართა თავის მოწაფეებს და ისევ ყელსაბამს მიუბრუნდა. თითქოს ეს საჩუქარი მისთვის იმ დღის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა ყოფილიყო. როდესაც სვამიჯის პრასადი მიართვეს, ცოტ-ცოტა თითოეულ იქ მყოფს დაურიგა. შემდეგ რანაჩორამ მტკიცედ, თუმცა ცოტა მოურიდებლად, სთხოვა ყველას წასულიყვნენ და სვამიჯისთვის ჭამისა და დასვენების საშუალება მიეცათ. ქუჩასა და მაღაზიაში ყველა სვამიჯის ელაპარაკობდა. იმედგაცრუებული არავინ დარჩენილა. ყველაფერი, რასაც მათ მუკუნდა უამბობდა მის შესახებ, მართალი გამოდგა. განსაკუთრებით მოეწონათ მისი ნათქვამი. აუცილებელია ყველა ერთს კრიშნას ცნობიერების თვალთახედვით ვუყუროთო. იმ საღამოს სვამიჯის ჩამოსვლა ტელევიზიით 11 საათის ახალ ამბებში გადაიცა. მეორე დღეს კი გაზეთებში გამოჩნდა. იგზამინერის მეორე გვერდზე მოთავსებული იყო სტატია. სვამიჯი ეპატიჟება ჰიპებს. წერილს თან ახლდა მიმდევრებით სავსე ტაძრისა და რამდენიმე ფოტოსურათი სვამიჯისა, სადაც იგი ძალზე სერიოზული ჩანდა. სვამიჯიმ მუკუნდას ხმამაღლა წააკითხა სტატია. სტატია დაიბეჭდა სან-ფრანცისკოს ყველაზე დიდ გაზეთ ქრონიკაშიც, სათაურით სვამი ჰიპების სამეფოში. წმინდა პიროვნება სან-ფრანცისკოში ხსნის ტაძარს. სტატია ასე იწყებოდა. მისი მეგობრისა და პოეტ ბიტნიკის ალენ გინსბერგის დახასიათებით, ინდოეთიდან ჩამოსულმა წმინდა პიროვნებამ თავისი რელიგიის ერთ-ერთმა ყველაზე კონსერვატულმა წარმომადგენელმა გუშინ თავისი მისიონერული მოღვაწეობა დაიწყო სან-ფრანცისკოს ჰიპების სამოთხეში. სვამიჯის არ მოეწონა მას კონსერვატორი რომ უწოდეს. კონსერვატორი? რა აქვთ მხედველობაში? ალბათ სექსთან და ნარკოტიკებთან თქვენი დამოკიდებულება, ივარაუდა მუკუნდამ. რა თქმა უნდა, ამ გაგებით კონსერვატორები ვართ, თქვა სვამიჯიმ, მაგრამ ეს მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შასტრებს მივყვებით. ფაგავად-გიტადან ვერ გადავუხობთ, მაგრამ კონსერვატორები არა ვართ. ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ იმდენად მკაცრი იყო, რომ ქალისაკენ არც იხედებოდა, ხოლო ჩვენ ყველას ხვებულობთ მოძრაობაში, მიუხედავად სქესისა, კასტისა, საზოგადოებაში თავისი მდგომარეობისა და ასე შემდეგ. ყველას ვიწევთ. შემოგვიერთდნენ და ჩვენთან ერთად იმღეროთ ჰარი კრიშნა. ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს წყალობაა, მისი დიდსულოვნებაა. არა, ჩვენ რა კონსერვატორები ვართ. ფაქტებედანტა სვამის ღამის პირველ საათზე ისე გაეღვიძა, არც მაღვიძარას დაურეკავს და არც არავინ შემოსულა მის გასაღვიძებლად. საწოლიდან წამოდგა და სინათლე აანთო. ბინაში სიცივე და სიწყნარე იყო. იგი ჩადარში გაეხვია და მშვიდად მიუჯდა თავის სკვირს, რომელიც ხელნაწერებით იყო სავსე და თან საწერი მაგიდის მოვალეობას ასრულებდა. მან ყურადღებით ღრმა კონცენტრაციით დაიწყო ჰარე კრიშნა მანტრის გამეორება კრიალოსანზე. 1 საათის განმავლობაში მეორებდა მანტრას, შემდეგ კი სამუშაოს მიუჯდა, თუმცა შრიმად ბჰაგავატამის პირველი სიმღერის მესამე საბოლოო ტომის გამოშვების შემდეგ 2 წელმა განვლო, მას მერე ერთი წიგნიც აღარ გამოცემულა. მიუხედავად ამისა, იგი ყოველდღე მუშაობდა ბჰაგავატამის ხან თარგმანზე, ხანაც მეორე სიმღერის კომენტარებზე, მაგრამ ძირითად დროს ბჰაგავად-გიტას უთმობდა. 1940-იან წლებში მან ინდოეთში მთლიანად გადათარგმნა ბჰაგავად-გიტა და კომენტარებიც დაურთო, მაგრამ მისი ხელნაწერის ერთადერთი ასლი საიდუმლო ვითარებაში გაქრა. 1965 წელს ამერიკაში გატარებული რამდენიმე თვის შემდეგ იგი თავიდან შეუდგა საქმეს და თავის ოთახში, ნიუ-იორკში, 72 ქუჩაზე ჩამწერს უკარნახა გიტას ფართო შესავალი. ახლა ამ ხელნაწერის ასობით გვერდი კომენტარებით ურთ ინახებოდა მის სკიურში. ძალზე მნიშვნელოვანი მიღწევა იქნებოდა, თუ კი მისი ნიუ-იორკელი მოწაფე ჰაეგრივა, უწინ ინგლისურის მასწავლებელი, შეძლებდა მის რედაქტირებას, ხოლო სხვა მოწაფეები გამოცემას მოახერხებდნენ, მაგრამ ამერიკაში წიგნების გამოცემა არც ისე ადვილია, ბევრად უფრო ძნელიც კი, ვიდრე ინდოეთში. მიუხედავად იმისა, რომ ინდოეთში მარტო იყო, 3 წელიწადში 3 ტომის გამოცემა მაინც მოახერხა. აქ,
ამერიკაში ბევრი მიმდევარი გაიჩინა, მაგრამ ბევრი მიმდევარი მეტ პასუხისმგებლობას მოითხოვდა და არც ერთი მათგანი ჯერ კიდევ სერიოზულად არ ჰკიდებდა ხელს ტექსტის ბეჭდას, რედაქტირებასა და გამომცემლობასთან მოლაპარაკებას. მაგრამ ფაგავად გიტას გამოცემის მეტად ბუნდოვანი პერსპექტივის მიუხედავად, ფაქტივედანტა სვამიმ კიდევ ერთი წიგნის, ჩაიტანია ჩარიტამრიტას თარგმანი წამოიწყო. ეს იყო ძირითადი ვაიშნავური წმინდა წერილი უფალი ჩაიტანიას ცხოვრებისა და სწავლების შესახებ. სვამიჯიმ სათვალე მოირგო, გადაშალა წიგნები და დიქტოფონი ჩართო. მან ყურადღებით წაიგითხა ტექსტი ბენგალიურად და სანსკრიტზე. შემდეგ მიკროფონი აიღო, ჩამწერს ხელი დააჭირა და ინდიკატორის წითელი ნათურა რომ აინთო, კარნახი დაიწყო. ათასობით ადამიანი მიჰყვებოდა სიმღერითა და ცეკვით მიმავალ უფალს. ერთ ჯერზე იგი ერთ ფრაზაზე მეც არ წარმოთქვამდა, ჩერდებოდა, ჩაფიქრდებოდა და შემდეგ კვლავ განაგრძობდა. ზოგი იცინოდა, ზოგი ცეკვავდა, ზოგი მღეროდა, ერთნი მიწაზე პირქვე ეცემოდნენ და თაყვანს სცემდნენ უფალს. სვამიჯი დიქტოფონს ხან ჩართავდა და ლაპარაკობდა, ხანაც გაჩუმდებოდა და გამორთავდა. გამართული იჯდა, ზოგჯერ მსუბუქად ირწეოდა და თავს აქნევდა სიტყვების ტაქტის შესაბამისად. დროდადრო წიგნის ფურცლებისკენ იხრებოდა და სათვალე მომარჯვებული, ყურადღებით სწავლობდა მათ. გაიარა ერთმა საათმა. სვამიჯი მუშაობას განაგრძობდა. მთელი სახლი ჩაბნელებული იყო, ხოლო სვამიჯის ოთახში ენთო სინათლე. ღამის სიწყნარეს მხოლოდ მისი ხმა და დიქტოფონის ჩხაკუნი არღვევდა. ნაცრისფერი შალის ჩადარის ქვეშ მას თხელი, ღია ნარინჯისფერი სვიტრი ეცვა. ლოგინიდან ახლად წამომდგარს საფრანისფერით ჰოტი ოდნავ დასჭმუჭმნოდა. არ დაუბანია და არც აბაზანაში შესულა. ისე მიუჯდა საქმეს და მუშაობაში ჩაიძირა. იგი აფასებდა ღამის ამ საათებს, რადგან მხოლოდ მაშინ მეფობდა ქუჩასა და რათა კრიშნას ტაძარში სიჩუმე. ეს გარემო, როცა ღამით ირგვლივ სიმშვიდეს უფევდა და იგი თავის ტრანსცენდენტურ ლიტერატურულ მუშაობაში იყო ჩაფლული, დიდად არ განსხვავდებოდა ვრინდავანში, რათა დამუდარას ტაძარში გატარებული ადრიანი დილის საათებისაგან. იქ რა თქმა უნდა დიქტოფონი არ ჰქონდა, მაგრამ სწორედ ამავე საათებში, ამავე ტექსტზე, ჩაიტანია ჩარიტამრიტაზე მუშაობდა. ოდესღაც მან დაიწყო ლექსების თარგმნა კომენტარების დართვით. მოგვიანებით დაწერა რამდენიმე თავი მიმოხილვით ურთ. ახლა კი დედამიწის მეორე დასასრულს 1000 კილომეტრი რომ აშორებდა ადგილს, სადაც უფალი ჩაიტანიას თამაშები ტარდებოდა. ჩაიტანია ჩარიტამრიტას ინგლისური ვარიანტის პირველი თავის თარგმანს იწყებდა. ამ წიგნს მან უფალი ჩაიტანიას მოძღვრება უწოდა. სვამიჯი ასრულებდა იმას, რაც მისი ცხოვრების სასიცოცხლო წესად ქცეულიყო. დგებოდა ადრე და წერდა პარამპარად გადმოცემულ კრიშნას ცნობიერების ფილოსოფიას. იგი ივიწყებდა ყველაფერს, ამ ქვეყნად არაფრად აგდებდა გარემომცველ პირობებს და ბედების ტრანსცენდენტურ სიბრძნეში იძირებოდა, რომელსაც დრო ვერაფერს აკლებდა. ეს იყო მისი ყველაზე მნიშვნელოვანი მსახურება ფაქტისიდან და სარასვატისადმი. რაც შეიძლება მეტი წიგნების გამოშვებისა და მათი ფართოდ გავრცელების სურვილი აიძულებდა, ყოველ ღამით თარგმანზე ემუშავა. ფაქტივედანტა სვამი გათენებამდე მუშაობდა. შემდეგ წერას თავს ანებებდა, თავს მოიწესრიგებდა და ტაძარში მიდიოდა დილის კირტანზე.